სახელი თამამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთ არს და იყოს დღეს არის დიდი დღესასწაული ზეიმი მართლმადიდებლობისა უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ მართლმადიდებლობა არის უდიდესი საუნჯე რომელიც გვაჩუქა ჩვენ ღმერთმა უდიდესი მადლი რომელიც მოხსა ჩვენ ღმერთმა ეს არის განუყოფელი ეგრესიის სარწმუნოება და ტრადიცია ასი წლის მანძილზე გრძელდებოდა ბრძოლა ხატების წინააღმდეგ ასი წლის შემდეგ მეშვიდე მსოფლიო კრებამ განაწესა რომ ხატის საყვანის ცემა ეს არ არის კერძაყვანის ცემლობა არამედ ეს არის მადლი ღვთისა რომელსაც მოუვლენს ღმერთი ადამიანსა ჩვენ ქართველები ბედნიერი ვართ რომ პირველმა ჩვენ მივიღეთ ჩვენ ჩაგვაბარა ჩვენ გვაჩუქა და გვაჯილდოვა ხატებით უფალმა თქვენ გახსოვთ როცა ყოვლა წმინდა ღვთისმშობელ დედას ერგო წილად საქართველო მას გამოეცხა და მას ყოველი და უთხრა რომ ხატი გაუგზავნე შენიო საქართველოს და ეს ხატი იქნება მფარველი საქართველოსიო რადგან მოახლოებულ არს შენი გარდაცვალება და ღვთისმშობელმა დედამ მიიდო დაიდო სახეზე პიცარი და გამოისახა სახე ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა კიდევ სხვა ხატებიც აწყურის ღვთისმშობელი რომელიც გამოისახა მაცხოვართან ერთად ეს იმას ნიშნავს რომ ხატი არის კარიბჭე სასუფეველისა ხატის საშუალებით ჩვენ ვხედავთ სასუფეველს ჩვენ მადლობთ უფალს რომ უფალმა გვაჩუქა ჩვენ მრავალი ხატი და ამკარი ამ ხატებთან ბრძოლის ბრძოლაში მიიღო მონაწილეობა ივერიის ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა რომელიც იმყოფება ათონის მთაზე ჯარისკაცები მივიდნენ სახლში ხრივ ხალთან სადაც იმყოფებოდა ეს ხატი და ერთმა ჯარისკაცმა ლახარი დაარტყა სახეზე და მას გადმოუვიდა სისხლი ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა
и небо, да царили все с хаты, да все уши с глаши, да всем дагис, агночи да и верис монастрис, картвелемис монастрис, махлоблад, да дремде их им опеба, да чуен дарству не були вартром, да дгеба из бедняри дре, роца хати, чаму взандеба сахартвелоши. Дрес арис мартман деблоби зейми, магра мама санертат, Цухаребац Аргвакния чуем, Цминда мепем, Давицина Сармет Куэлма, Асетква, Да моецина чемта на сулса чемса, Цармоидгинет, Давид мепем, Амбокс моец гида чем тана сухса чемса. Да ес тква ман имитом ром бравали касац дели шехта мас. Эсерти унзимеси касац дели ико ис ром мас ухалата сакутар маш филма. Маграм Цухареба, сихарулат гарда икцева, цухареба шейцлеба сихарулит. Да чуем, чевтхов тупалц, ром и небос, да цухареба чуени сихарулит шествовоз. Эхла чуем, маглобас цирав тупалц, Амдини цкалуми сатвис. Сакура дребуа киневес треса саули имит, ром соплю са патриархом. Ам дрес сцно сахартвелу сегнесис. Автокепалия да гад мог сачен, автокепалии сигели да патриархи сигели. Дидеба да мадлоба упалс, вела присатвис. Эхла ткват, сам джер ткват, моцгалеби сакари гангвиле. Моцалеби сакари гангвихе, куртхеу лохти шобелу, рата робел ми эсэ шен гесав, ара давеснет, ара мет гангвернет, цинам дгам там тэртага, рамету шехар цховреба, дате савица, христианетаса, амин. Моцалеби сакари гангвихе, Ухтеу лохтис шобело, рата ромел ми эсэ шэн гэсав, ара давэснет, ара мет ганвернет, цидам дгом там тэртага, рамету шэхар цховрэбан, ате сависа христианетаса, амин. Моцале мисакари ганвихе, ухтеу лохтис шобело, рата ромел ми эсэ шэн гэсав, Ара давеснет, ара мет ганвернет, цинам дгом там тэртага, рамету шэхар цховреба, нате сависа христианетаса, амин. Гмертма цухареба сихарулит шествалос, амин. Амин. Талосвили да гахаребули гамкопот мамазе сиерба. Чуэнта нарзгмэр.